Ახაკი პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრი ოჯახის ტრაგედიად იქცა და რომლის მოგვარება არაერთი ინიციატივის მიუხედავად ამ დრომდე ვერ მოხერხდა. ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ახალგაზრდები ყოველდღე თამაშობენ ონლაინ კაზინოში და აგებენ ფულს. ეს თანხა მილიარდ ნახევარ ლარს შეადგენს, აქედან დიდი ნაწილი 99% არის გაჭირვებული მოსახლეობა. ისინი, ვინც არ მუშაობენ. თქვა გუშინ პრემიერ-მინისტრმა და გააჟღერა ბევრისთვის დამაიმედებელი ინიციატივა, რომელიც სათამაშო ბიზნესისთვის პირველ ეტაპზე გარკვეულ შეზღუდვებს, მეორე ეტაპზე აკრძალვას დააწესებს. ცხადია, საკითხი დღეს და ხვალ ვერ მოგვარდება, თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ოჯახი ამ პრობლემასთან გამკლავებაში სწორედ ხელისუფლების ქმედით ნაბიჯებს უკვე წლებია ელოდება. მთავრობისგან მეტ კონკრეტიკას ველოდებით ჩვენც. ითქვა, რომ ფინანსთა სამინისტრო საკუთარ ხედვას ერთ კვირაში წარადგენს, დღეს კი კიდევ ერთხელ ამ საკითხის აქტუალობაზე გავამახვილებთ იმედის დილაში ყურადღებას. მოვისმენთ ამ პრობლემაზე მომუშავე არასამთავრობოების მოსაზრებებს, რა და როგორ უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ერთი მხრივ ლუდომანებს მიეცეთ რეაბილიტაციის საშუალება და მეორე მხრივ მომავალი თაობა დავიცვათ აზარტული თამაშებისგან. პრემიერმა თქვა, რომ ონლაინ თამაშების მიმართ მიმზიდველობა და ხელმისაწვდომობა უნდა შემცირდეს. ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ორგანიზაცია დედები აზარტული თამაშების წინააღმდეგ დამფუძნებელი თამარ ჯაფარიძე და ორგანიზაცია არი თამაშოს დამფუძნებელი ზურაბ მორჩიაშვილი. დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. თამარ, თქვენ წლებია მუშაობთ ამ საკითხზე და ჩვენ წლებია ვაშუქებთ ამ პრობლემას და ოჯახურ ტრაგედიებს, და ეს გაშუქება და ეს ლაპარაკი მაინც იყო სამხრივი, რადგან პრობლემის მოგვარების რესურსი აქამდე არ ჩანდა. თქვენ დაინახეთ ეს რესურსი თუ ნება პრემიერის გუშინდელ განცხადებაში? როგორი პირი უჩანს, ანუ? მოგესალმებით, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, დღევანდელ დღეს გილოცავთ, ხარავდეთ უპალი. დიდი მადლობა. ლოცავთ საქართველოს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი იმედის ნაპერწკალი, რომელსაც აქედან ხელი უნდა შევაშველოთ, რომ გაგვიდეს ნაპერწკალი. გუშინ ჩემი მობილური ტელეფონი არ გაჩერებულა, გახარებული და ცრემლიანი დედების ზარი უამრავი იყო ჩემს ორგანიზაციაში, ასევე ძალიან ბევრი უცხოეთიდან ემიგრანტი დედა გვიკოშვიდებოდა, რომლებიც გადაიხვეწნენ ამ პრობლემის გამო და იქედან ისტურებენ ამ ვალებს. და ისე რომ ეს ბატონი პრემიერის გამოსვლა ერთგვარი კაშკაშა მზე იყო ამ მოღრუბლულ ცაზე. ნამდვილად მისასალმებელია, მაგრამ მოდუნების საშუალებას არ გვაძლევს. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ სამთავრობო ჯგუფთან, ჩართულია ჩვენი ორგანიზაცია. გადიოდით, კონსულტაციას გადიოდნენ თქვენთან, ჩართული იყავით ამ პროექტში? რა თქმა უნდა, მე მადლობა მინდა თქვენი ეთერით გადავუხადო ფინანსთა სამინისტროს მესვეურთ ბატონ ლაშა ხუციშვილს, ბატონ მიხეილ დონდუას, რომლებიც მაქსიმალურად არიან მობილიზებული იმისთვის, რომ ეს კანონპროექტი ჩამოყალიბდეს სრულად ისე, რომ ადამიანებისთვის სარგებლიანი იქნეს და ჩვენთან თანამშრომლობისთვის უღრმესი მადლობა. აი, რას ხედავთ? გუშინ ბევრი კონკრეტიკა არ ყოფილა. ერთკვირაში ველოდებით უფრო მეტ კონკრეტიკას. ერთკვირაში იქნება მეტი დეტალები. აი, თქვენ რომელიც თანამშრომლობდით ამ სამთავრობო ორგანიზაციასთან, ვინც იდეის ავტორია, რა შეგიძლიათ გითხრათ ცოტა მეტი, ვინ ემ გუშინ გამიგეთ? ან რა რჩევებს აძლევთ თქვენ? გასაგებია ველოდებით საკანონმდებლო ინიციატივას, ახსრულების მექანიზმები ძალიან საინტერესო იქნება და რამდენად რეალურია ამის გარკვევას ჩვენ ცოტა შემდეგ შევეცდებით. მანამდე თქვენგან რა რჩევები მიდის, რას ითვალისწინებენ, რა არის ის პრობლემა, რაც დღეს აწუხებს დედებს? დიახ, როდესაც გახდეთ საკომიტეტო მოსმენაზე, ბატონ მიხეილ დონდოამ იქ საკომიტეტო მოსმენის ტრიბუნაზე როდესაც იდგა და ჩვენ მაგ კითხვები დავუსვით ჩვენმა ორგანიზაციამ, ბატონმა მიხეილმა მაშინვე გამოთქვა მზაობა, რომ ჩვენთან ითანამშრომლებდა ჩვენს ორგანიზაციასთან და ჩვენ აქტიურად ჩავერთეთ. ნამდვილად ჩვენი წინადადებები საკანონმდებლო ინიციატივა მივიტანეთ ფინანსთა სამინისტროში, როგორც გასულის რა კონკრეტულად მონაცემთა ერთიანი ბაზა. მონაცემთა ბაზა, რამდენი ადამიანია ჩართული ამ, რა თქმა უნდა, ეს აბსოლუტურად არსებობს ეს ოფიციალური სტატისტიკა?
oficjalna statystyka arsebobs da zustad es aris is rats chvens kveqanashi anu problemis mashtaburobas rom gausvas khazi რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი მოპოვებული სტატისტიკა არასამთავრობო ორგანიზაციების, რომელიც არ არის გამყარებული სახელმწიფო კვლევებზე. ეს არის ჩვენი აი როცა იქნება ეს სტატისტიკა და როცა შემუშავდება ეს სტატისტიკა და გვეცოდინება რამდენი ადამიანია ჩართული ამ პროცესში, მე ერთ-ერთი არასამთავრობო მონაცემი. ხო, რა შეცვლის ეს რას გააკეთებს ეს? უმნიშვნელოვანესია მონაცემთა ერთიანი ბაზა შეცვლის იმას, რომ ჯერ გვეცოდინება სახელმწიფოს რამდენი ადამიანი თამაშობს ჩვენს ქვეყანაში. ვინ არიან ეს ადამიანები? ასაკობრივი ცენზი როგორია? რა დატვირთვა არის ამ აი ერთ-ერთ არასამთავრობო მონაცემი არის ასეთი, რომ ჩვენს ქვეყანაში ყოველი მეორე ადამიანი ჩართული აზარტულ თამაშებში და ერთი მოთამაშე დღეში საშუალოდ 4-5 საათს ატარებს თამაში. ასაკი არის 14-დან 25 წლამდე ეს მონაცემები. ძიმე ადამიანურ ისტორიაში ების ნაწილში, რომელზეც თქვენ საუბრობდით დასაწყისში, რომ დედები რეკავენ, რომლებიც იძულებული გახდნენ აი ამ ოჯახური ტრაგედიების აი აქედან გამომდინარე გადახვეწილი იყვნენ და ემუშავათ იქ და იქედან იხდიან. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, თუ კი თქვენ გეცოდინებათ, რომ მე მაგალითად ვარ მოთამაშე სტატისტიკის ნაწილი, რა შეცვლის? იმას შეცვლის, რომ ეხლა მე არ გავასწრებ იმ კანონ პროექტს, რომელიც იქ მოხლებდებათ, არის ბატონ მიხელს დავტოვებ მე ამას, იქ ძალიან სერიოზული პუნქტებია ჩამოყალიბებული, რომელიც მაქსიმალურად დაიცავს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს, ჯერ ასაკობრივი ცენზით გამოირიცხება, შემდეგ უკვე მისი შემოსავლების მიხედვით იქნება. აი ესე რომ ჩვენ მე არ გავასწრებ, როგორც გეთხარით, ეს უკვე დავიტოვოთ ისე. ანუ დაახლოებით მე გითხავთ მაგ შენ და თქვენ პასუხეთ ეს ასე თუ არა. თუ კი მე სამსახური არ მაქვს და ვთამაშობ. რა თქმა უნდა, აღარ გექნება უფლება. აჰა, და ეს ასაკობრივი ცენზი რეალურად დღესაც არსებობს, მაგრამ რამდენად მუშაობს ეს უკვე სხვა საკითხია, ხო, ასულების მექანიზმებზე. ასაკობრივი ცენზთან დაკავშირებით ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ უახლესი მონაცემები გვაქვს 14-დან 17 წლის ჩათვლის 3080 გამოკითხული ბავშვიდან ჩვენს რეალობაში, რომელიც დაავადებათა ეროვნულმა ცენტრმა აწარმოა ეს კვლევა და კვლევები ტარდება 4 წელიწადში ერთხელ და არა ყოველ წელიწად, ესეც დიდი უბედურებაა, მაგრამ ნუ ასეა. ყოველ შემთხვევაში ში 12% უკვე ამ გამოკითხულთა მოზარდებიდან არის გემბლინგის მსხვერპლი, ანუ ლუდომანია და 20% არის გადაჭარბებული ლუდომანია. ხო, ხო, მოაწესრიგებს იმ თემას, რომ სხვისი ფულით არ ვითამაშოთ. იქ არის შეიძლება თამაშოთ. ანუ დედის შობლების ფული, ოჯახის სრული ვერიფიკაცია იქნება. ლუდომანია, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ვითამაში ამას გააკეთებს. აქ ძალიან ბევრი ნიუანსებია, რომელიც კანონ პროექტში ჩაიშლება. ეს იქნება არა ჩაულებრივი ადამიანებზე მორგებული კანონ პროექტი. დიახ, ზურაბ, გასაგებია რეკლამა. თქვენ მე წარმოიდგენთ, აი მე მინდა რომ მაქსიმალურად მივაწოდო ადამიანებს ინფორმაცია. პანდემიის დროს ძალიან სერიოზული პრობლემა შექმნა პანდემიამ და სახში მჯდომმა ლუდომანებმა. ოჯახში წამოვიდა უამრავი ბულინგის თვალსაზრისით, ძალიან გახშირდა სუიციდის ფაქტები, რომელიც სტატისტიკაც არ წარმოებს ქვეყანა და ასევე მოხდა ძალიან დიდი ფულის გადინება. 2020 წლის იანვრის თვეში 136 მილიონი ლარია გადარიცხული. თებერვალში სადღაც 122 მილიონ ლარამდეა გადარიცხული და მარტის თვეში უკვე საერთოდ რო ყველა აბსოლუტური ლოკდაუნი იყო ქვეყანაში, 100 მილიონი ლარია ონლაინ საიტებზე გადარიცხული და აი ამ ქვეყანაში და დარჩა რამე თუ არაფერი არ ჩება. ეს არის ზუსტად ფინანსთა სამინისტროს და ბატონი ღარიბაშვილის ხედვა. მე ამას ვფიქრობ, რომ ონლაინ სამორინეები არის მაქსიმალურად კონტროლს მიღმა დარჩენილი. იმდენად დიდია მათი კაპიტალ ბრუნვა, ფულადი ბრუნვა იმდენად დიდია, რომ შესაძლებელია ეჭვს ბადებს რამდენად კეთილსინდისიერი ფული ტრიალებს. დიახ, ეს არის ადამიანების უბედურების ხარჯზე. ზურასთან მინდა დავსვა აუცილებლად კითხვა. ზურა, თქვენ 18 წლის წინ, ანუ 18 წელი უკვე აღარ თამაშობთ, ხო? ასე ვიცით, თუ პირ 18 წელი იყავით დამოკიდებული ლუდომანია, ხო? როგორ მოხვედით დღემდე, რამ შეგაძლებინათ უარი გეთქვათ ამ ყველაფერზე? დღეს როგორ ხართ? მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში, მინდა გადმოგცეთ
საჩუქრა ჩვენი გუნდის მიერ შექმნილი ციგნი, რომელიც არის 114 ნაბიჯი აზარტული თამაშების ხაფანგისგან თავის დასაღწევად. ეს არის ციგნი, რომელიც ადამიანებს დაეხმარება, რომ თავი დააღწიონ, თავად შეძლონ, გამოვიდნენ აზარტული თამაშების ხაფანგისგან და შექმნან ფარი აზარტული თამაშების დაცვით და აზარტული თამაშების წინააღმდეგ საბრძოლველად იარაღი. ანუ თქვენი ისტორია როგორ დაიწყო? ორი სიტყვით მე მინდა ჩვენი გუნდი მივესალმებით პრემიერის ინიციატივას და ვიმედოვნებთ, რომ სიტყვები მალე საქმედ გადაიქცევა. გვესმის, რომ პოლიტიკოსის მიერ საკმაოდ დიდ გამბედაობას მოითხოვს მსგავსი ინიციატივა, თუმცა ორმა გამბედაობას მოითხოვს სისრულეში მოყვანა ამ ყველაფრის. ეს თქვენი 114 ნაბიჯია, რაც გაიარეთ? დიახ. ჩვენ არც ერთი სიტყვა არ გამოგვრჩენია აზარტული თამაშების წინააღმდეგ და არც ერთი ქმედება. თუმცა არც ერთი არ დაგვიწყებია აზარტული თამაშების წახალისება და განვითარება ამდენი წლის განმავლობაში, რომელმაც უამრავი სისხლი და ცრემლები მოიტანა ჩვენს ოჯახებში. წახალისებაში რას გულისხმობთ? განვითარება აზარტული თამაშების ინდუსტრიის ყოველდღიურად, ყოველწუთიერად. ჩვენ ვიცით, რომ განვითარებაში ჩვენი წვლილი შეტანილი გვაქვს, რადგან ჩვენ დაბრმავებულები ვიყავით და ვთამაშობდით და დამოკიდებულები ვიყავით. თუმცა მთელ საზოგადოებას გვაქვს ამაში მონაწილეობა მიღებული და დღეს ჩვენ ხედავთ, ხომ, აი ამ ტელევიზიაშიც, ნებისმიერ სხვა ტელევიზიაშიც ეს გადაცემაც კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გადაცემაც რო დამთავრდება, აუცილებლად გავა აზარტული თამაშების რეკლამები, ხო ხდებით? თითოეული რეკლამა არის ნაღმი ჩვენი შვილებისთვის დადებული, რომელზეც ჩვენი და თქვენი შვილები აუცილებლად აფეთქდებიან მომავალში. ამაზე უმრავლესობამ უნდა ისაუბროს. ამაზე თუ არ გავერთიანდით ყველამ და თითოეულმა ჩვენთაგანმა ხმა არ ამოვიღეთ, შედეგი კი არასდროს არ დადგება. კითხვას დავსავ, რომელიც მაყურებელს ექნება თქვენთან დაკავშირებით. ხო, ცოტა უსიამოვნო კი არის ამაზე რომ საუბრობთ, მადლობას გიხდით, რა თქმა უნდა, რომ თქვენ საუბრობთ ამაზე, მაგრამ მხოლოდ საუბარი არ უნდა დარჩეს. კი, ეს უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ყოველდღიურად თქვენ კარგი მოდით რამდენი ტრაგედიათ იქცა ეს იმდენმა ადამიანმა სიცოცხლე დაასრულა თვითმკვლელობით, თქვენ გაქვთ ეს სტატისტიკა, რომ ამაზე რა თქმა უნდა ღიად უნდა ვილაპარაკოთ. ზურა, მე მინდა თქვენი ისტორია მოყვეთ, როგორ ჩაგითრიათ ამ თამაშმა და რა რჩევას მიცემთ მომავალთაობას? ლუდომანების რეაბილიტაციაზე ცალკე ვილაპარაკოთ, არსებობს თუ არა დღეს ქვეყანაში რაიმე სახით პროგრამა, ვინმე თუ ეხმარება მათ, რომ თავი დააღწიონ ამ საშინელებას, ასე ვიტყოდი. თქვენი ისტორიიდან მნიშვნელოვანი ეტაპები რა იყო და როგორ მოხვედით დღემდე, რა ამ შეგაძლებინათ? ეს გზა არის ურთულესი გზა, რომელიც გართობით იწყება. ამ გზაზე უამრავჯერ კვდება ადამიანი და უამრავჯერ ცოცხლდება. უამრავჯერ ადის რაღაც საფეხურზე და შემდეგ ვარდება ამ საფეხურიდან ისევ საწყის საფეხურზე. ბევრჯერ ჩადის ფსკერზე და ბევრჯერ ფსკერზე ვერ რჩება ან ამოდის. ვისაც შვილმკვდარი მშობლის თვალებში არ ჩაუხედია, ვისაც დები და ძმები არ უნახია, რომლებმაც საკუთარი დედმამიშვილები დაკარგეს და შვილები დაკარგეს, მისთვის რა თქმა უნდა ადვილია რეკლამის გაკეთება, აზარტული თამაშების განვითარება. მისთვის ჩვეულებრივი ამბავია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მას არ განუცდია ეს ყველაფერი და მისთვის უფრო ფულია ღირებული, ვიდრე ადამიანის სიცოცხლე. და ჩვენ დღეს ადამიანების სიცოცხლე უნდა გადავარჩინოთ სუყელმა, თითოეულმა ჩვენგანმა. და მე მინდა შევეხო იმ სიტუაციას, რომ დღეს ისე განვითარდა, რომ ყოველი თითქმის უმრავლესობა სპორტსმენების, რომელ სპორტსმენებსაც ჩვენი შვილები ბაძავენ, ფინანსდებიან აზარტული თამაშების ინდუსტრიებიდან და რომლებიც უნდა ფინანსდებოდნენ დასასრულებ, უნდა ფინანსდებოდნენ სახელმწიფოს მიერ. და მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ეს საქმე ვერ მივიდოდა აქამდე, რომ არ იყოს მამა შალვა კეკელია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ უნდა ეძახდეთ აუცილებლად ტელევიზიაში, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ამ ყველაფერში და ყოველდღიურად, ყოველწამიერად ჩვენ ხვდება პირველ რიგში იმ ადამიანებს, ვინც გამოვიარეს ჩვენ თავზე, ჩვენ სატკივარს ისმეს. და ეს სატკივარი ძალიან დიდია, ხო ხვდებით? ყოველ კვირეულად ადამიანები თვითმკვლელობის მცდელობებია. შეიძლება. თქვენ დღეს საუბრობთ იმ მორალურ
მხარეზე, რაც შეიძლება ამ პრობლემას ახლდეს. Მაგრამ თქვენ თვითონ 18 წელი ამ საქმით იყავით დაკავებული და ამ 18 წლის განმავლობაში არაერთხელ გითხრეს ალბათ რომ მოდი არ ითამაშო, მოდი ეს მომაკვდინებელი, მოდი ეს ცუდია, მაგრამ თქვენ არცერთხელ არ გაითვალისწინეთ ამ 18 წლის განმავლობაში. თქვენ ახლა როცა ვუყურებ, ნინო რამდენჯერ მეკითხავ თქვენი ისტორია მოგეყოლა და თქვენ არცერთხელ არ მოყევით ის. არა, ეს თქვენ ანუ ეს დღეს, როდესაც ამ პრობლემის წინაშე დავდგებით, ადამიანებმა თქვენი წიგნი თუ არ წავიკითხე, მე თვითონ როგორ მივხვდი, ისევე როგორც თქვენ ვერ მივხვდით 18 წლის განმავლობაში, რომ თავი უნდა დაგენებებინათ. რაღაცა დროს დადგა ალბათ მომენტი, რომ აი მეტი უკვე ამის გაძლება აღარ შეიძლება. რაღაც ადამიანებმა როგორ უნდა გაიგონ, რომ აი მორჩა აქ უნდა დამთავრდეს. ეს მორალური ნაწილი არ მაინტერესებს. აი თქვენი ფაქტიდან გამომდინარე ხართ ადამიანებს. ეს მუდმივი ბრძოლა. თქვენ ახსენეთ, რომ 18 წლის განმავლობაში როგეუბნებოდნენ, რომ არ ითამაშო, თქვათ, რაღაცა ყურა დარგებულოთ. ეს მუდმივი ბრძოლა და ამ ბრძოლაში ვძლიერდები თითოეული ჩვენგანი. ვიჭედებით როგორც ფოლადი და ერთ დღეს დგება ის დღე, როცა ჩვენ ვეწინააღმდეგებით და მტრად ვაღიარებთ აზარტულ თამაშებს. ზუსტად ეს დღე დადგა 18 წლის შემდეგ. ეს როგორც ჩაიდანი რომ ივსება წყლით და შემდეგ დუღდება და გადმოდის, აი ეს პროცესი შედგა ზუსტად. და ამ პროცესის ნაწილი ვიყავი მეც, ხვდები. თუმცა ამას ჩვენ ვერავის ვერ ვეტყვით, რაღაცა ასეთი აბი არ არსებობს, სამალი რომელსაც ვინმეს მივაწვდით და ვეტყვით, რომ ამას დალებდა. ანუ ადამიანზე არის ძალიან თავად უნდა გამოჭედოს საკუთარი თავი. თავად უნდა შეძლოს შეწინააღმდეგება, რომ ის შედეგი მიიღოს, რომელიც შედეგისთვისაც მიდის. თუ რაიმეს არ დაუმიზნეთ, მიზანში ვერ გავარტყავთ, ხო? შესაბამისად, მიზანი უნდა იყოს აზარტული თამაშების დამარცხება და აი მე მინდა კითხოთ თქვენ, აი თქვენი შვილი როდესაც უფსკულთან დგას, ხო, თქვენ ხო არ ეტყვით იმას, რომ შვილო აირჩიე, რომ მეც მშობელი ვარ, არის თქვენ შობლები. აი რა თქმა უნდა, უნდა ეცადო შობელი ამოათრიოს. ხო, ავუკრძალავთ, რომ ამ უფსკულში არ გადავა. აი ამის რჩევები გვინდა ჩვენ, როგორ უნდა მოვიქცეთ, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს რეგულაციები იქნება, ასევე არის მნიშვნელოვანი ემპათია, ხო, გაბატონ თამა. აუცილებელი. აი ამ ემპათიაზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, მნიშვნელოვანია გვერდში დგომა ამ ადამიანებისთვის და რას ურჩევ თქვენი დედებს, რომლებიც ახლა გვეყურებენ და ამ პრობლემის წინაშე ყოველდღურად ბრძოლაში არიან. და აქვე უფრო დავაკონკრეტებ. აი ადამიანები, აი ზურას შემთხვევაში ხო 18 წელი, ვიღაცა უფრო მეტი, ვიღაცა უფრო ნაკლები. დღეს აკრძალვა შველის ამ პრობლემას მოაგვარებს, იმიტომ რომ მორალურმა მითითებებმა მოდიშვილო არ გნარკნა, არ გაჭრა, ხო ხედავთ წელს განმავლობაში. ხო, ანუ აკრძალვა არის ახლა მთავარი მოტივაცია და გამოსავალი. შენ აკრძალვამდე ბევრია, ჯერ ბევრი ეტაპია გასავლელი მანდ. დიახ, ძალიან ტკენეული საკითხია. ეს არ არის ბიზნესი, რომელსაც დაუშვათ ერთ დღეს მიადგები და მოჩეხავ და ვсё. რა თქმა უნდა, ადამიანები დასაქმებულები არიან და შეკას ბიუჯეტის ფული შედის ამ ბიზნესში. თქმის მილიონამდე დაავადებული ადამიანი, ხო? გარიან მოზარდები, როგორც უკვე თქვი 12% და რამდენმა არ გამოთქვა კიდე მონაწილეობა, ეს კიდე სხვა საქმეა, ხო? და არიან დასრული ადამიანები. ამ დასრული ადამიანების ირგვლივ არიან ადამიანები, ოჯახის წევრები, რომლებიც უკვე იმდენად შეპყრობილი არიან ამსენით, რომ ისინიც დაავადებულები არიან. ამიტომ სახელმწიფომ თუ კი ეს პოლიტიკური ნება და ალბათ არის პოლიტიკური ნება, რომ ამ რანგის პირველი პირი გამოდის ჩვენი ქვეყნის და ამბობს ეს უნდა მოგვარდეს, ეს უკვე პოლიტიკური ნება არის წინ გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ აი ამ წუთში ეს ხო მულტიდისციპლინური პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში. აი ამ დროს ერთვება განათლების სამინისტრო, ერთვება ყველა ინსტიტუცია და ამ დროს მყისიერად უნდა ჩაერთოს ჯანდაცვის სამინისტრო, განათლების სამინისტრო, რომელიც დაიწყებს ტრენინგ მოდულებს სკოლებში მოზარდებთან ძალიან აქტიურად და ასევე ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა დაავადებული ადამიანებთან პრევენციული ღონისძიებები. კი ბატონო, მაგრამ მოდით უცებ რამდენიმე წუთი დაგვრჩა. ერთ მნიშვნელოვანი თემა ამ პრობლემის ირგვლივ სამი მხარე არსებობს: მთავრობა,
დაზარალებულები და ბიზნესი. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება პარლამენტის მიერ და მხარდაჭერილი მთავრობის მიერ და ასე შემდეგ, როგორ მიიღებს ამას ბიზნესი? რას იტყვის ბიზნესი? ბიზნესი ყოველთვის ამას ჩვენ უკვე 5 წელია თანამშრომლობთ ამ სამთავრობო ჯგუფებთან და გვაქვს ურთიერთობა და ძალიან სერიოზული ბარიერები გვხვდება, არა მარტო ბიზნესისგან, არამედ იმ ლობისტებისგან, რომლებიც დღეს პარლამენტში არიან. ძალიან დიდი ლობი ყავთ. ესე ადვილი არ არის 32 მილიარდიანი ბიზნესია. უზარმაზარი 2019 წლის ბანკების მოგებას აჭარბებს აზარტული თამაშების. თუმცა აღინიშნა რომ ეს სექტორი ფაქტიურად ყველა ქვეყანაში მკაცრად რეგულირების შესაძლებლობას იძლევა და იმედია რომ იგივე მოხდება ჩვენთანაც. აუცილებელია სახელმწიფოს კეთილი ნებით ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ბატონ მიხეილ დონდოასთან, რომ აი ამ მუხლობრივად, ეტაპობრივად გაწერილი ნაბიჯების თანავე დაიწყოს ჯანდაცვის სამინისტრომ უკვე ხელის გაწვდა ამ ადამიანებთან, რომელსაც შესთავაზებს თანადაფინანსებით, სადაც ჩართული იქნება სათამაშო, სახმელეთო, ბიზნესი. კი ბატონ. აუცილებლად ბიუჯეტში შესული თანხით, არა იურიდიული. დიდი მადლობა, თორე დაიძრა ეს საკითხი. პირდაპირ ბიუჯეტიდან შესული თანხი. ეს არის დაიძრა ეს საკითხი და ეს პრობლემაც მე და გამარჯვებას ვიზეიმებ. ძალიან დიდი ბოდიში, ზუსტად 10 საათია, ქრონიკის დრო გვაქვს ახლა, ვუყურებთ ახალ ამბებს.